We start live? Okay. Yeah. Yes, okay. So I shall start the presentation in a few minutes. Okay. I take advantage of this time to show you something that I will explain in the presentation. ეს დრო მინდა გამოვიყენო იმისათვის, რომ გაჩვენოთ რაღაც, რასაც შემდგომ უკვე გამოვიყენე პრეზენტაციის დროს. You know or you don't know, and I will repeat it several times, the work we do is about learning to create the life we want rather than be at the mercy of events or ourselves. საქმე, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, ეხება იმას თუ როგორ შევქმნათ ჩვენი ცხოვრება, როგორ გავხდეთ ჩვენი ცხოვრების შემოქმედნი, იმის ნაცვლად, რომ ვიყოთ ჩვენივე, თუნდაც ხშირ შემთხვევაში საკუთარი თავის მსხვერპლი. And often in life, we are at the mercy either of the outside or even more often of ourselves. ძალიან ხშირად ცხოვრებაში ჩვენ შეიძლება გარემოს მსხვერპლები ვიყოთ, ან კიდევ უფრო ხშირად ისევ საკუთარი თავის. And in a few minutes you will understand what I mean by me sitting here like that. და რამოდენიმე წუთში მიგახვედრებთ, რას გულისხმობ, როდესაც აი ესე წამომჯდერი გესაუბრებით. Do we start or do we, Georgi, do we start or do we wait for more people? 2 minutes. Is there someone having a question during these 2 minutes? კითხვები ხომ არ გაქვთ უახლოესი 2 წუთის განმავლობაში, სანამ ლაივში გავალთ? Well, it is the second time I am presenting here. მეორეჯერ ვაკეთებთ ამ პრეზენტაციას აქ. So I want to take opportunity to thank Solo for inviting me and inviting you so we can exchange. და ამიტომ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სოლოს იმისათვის, რომ მომიწია მე და მოგიწიათ თქვენ იმისათვის, რომ ჩვენ მოგვეცეს ურთიერთობის შესაძლებლობა. We prepared a presentation that is different from what we usually do. დღევანდელი პრეზენტაცია ცოტა განსხვავდება იმისგან, რასაც როგორც წესი ვაკეთებთ. I hope you will like it. იმედია მოგეწონებათ. We can start? Yeah, it's what I'm going to explain later. Yeah, Georgi is afraid that I look like someone who is not interested. No? Okay, let's take this away. To sit like that in the camera, it was not good on the frame. Yeah, and so good evening. საღამოშვიდობისა. No, I should wait more. ვეღარ გავიდგეთ, ვიწყებთ თუ. თუ შეიძლება ყველამ პირბადე გაიკეთეთ სესიის დროს. Okay. So my name is Sami Cohen. I work for Leo Institute. მოგესალმებით, მე მქვია სამი კოენი და მე ვმუშაობ ლეო ინსტიტუტში. And tonight I'm going to present you in a very simplified way some of our main concepts.
და დღეს ძალიან გამარტივებულად მინდა მოგაწოდოთ ჩვენი რამოდენიმე კონცეფცია. Very simplified, I hope you forgive us. იმედია გვაპატიებს ძალიან გამარტივებულ ვერსიას შემოგთავაზებთ. But I am sure you will like it. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მოგეწონებათ. This shows you how pretentious I am. და ეს გაჩვენებთ, რამდენად მოჩვენებითი ვარ. Oh no, it's here. Okay. So the first concept that I will talk about is a very shortcut of neuroscience that we need პირველი კონცეფცია, რომელსაც წარგიდგენთ, ეს არის ძალიან მოკლე და შემოკლებული ვერსია ნეურომეცნიერების, რომელიც ჩვენ გვჭირდება დღეს. For the rest, you see I have 3 panels. The first one will be the brain. როგორც ხედავთ, სამი პანელი მაქვს, დავიწყებთ ამ twins-ზე საუბრით. So most neuroscientists consider that the brain has 3 parts. ნეირომეცნიერების უმრავლესობა თვლის, რომ ძირითადი შემადგენელი ნაწილები ჩვენი ტვინის შედგება 3 ძირითადი შემადგენელი ნაწილიდან. The brainstem, ტვინის ღერო, you probably know that the brainstem controls all our automatic behavior, all our automatic mechanism. ტვინის ღერო პასუხისმგებელი არის ჩვენი ყველა ავტომატური ქმედებისთვის. Breathing, digesting. We don't give the order to digest. It works by itself. ის აკონტროლებს ჩვენს სუნთქვას, საკვების გადამუშავებას, არ გვჭირდება რაიმე ანალიზის გაკეთება, ამ ბრძანების გაცემა, თავისით ავტომატურად ფუნქციონირებს. It is what we have in common with all animals. ეს არის ის ტვინის ელემენტი, რომელიც ჩვენ გვაერთიანებს ყველა სხვა ცხოველთან. Snakes, cows, they all have a brainstem. Then we have the limbic system. შემდგომი ნაწილი არის ლიმბური სისტემა. The limbic system is composed of a few glands that has a specific role. ლიმბურ სისტემას აქვს განსაკუთრებული როლი. And the role of the limbic system is to analyze every perception we have to know if it is a danger or not. ლიმბური სისტემის დანიშნულება არის გაანალიზოს თითოეული ინფორმაცია და აღქმა, რომელსაც ვიღებთ ჩვენ, წარმოადგენს თუ არა ეს ინფორმაცია საფრთხეს. And then there is the neocortex, ასევე მესამე ნაწილი არის ნეოკორტექსი, which is the smart part of the brain. რომელიც არის ჩვენი ტვინის ჭკვიანი ნაწილი. It is with our neocortex that we think, we philosophize, we analyze. სწორედ ნეოკორტექსს ვიყენებთ იმისათვის, რომ ვიფიქროთ, ჩავატაროთ ანალიზი. And our neocortex is bigger than the neocortex of a dog, a cat, or chimpanzee, or და ჩვენი ნეოკორტექსი სხვა ცხოველებისგან განსხვავებით უფრო დიდი ზომის არის, ძროხებთან შედარებით, ძაღლებთან, შიმპანზეებთან. So scientists believe that we can think better than a chimpanzee. შედეგად მეცნიერებს ჯერათ, რომ ჩვენ უფრო უკეთ შეგვიძლია ფიქრი შიმპანზეებთან შედარებით. Okay. So let's say, so I said when the perception arrives, it goes first where? პირველ რიგში, როდესაც ჩვენ აღვიქვავთ გარესამყაროდან ინფორმაციას, სად ხდება ტვინის რომელ ნაწილში პირველ რიგში? Where? Limbic system. პირველ რიგში ის მიეწოდება ლიმბურ სისტემას. To know what? რისთვის? Danger or not? იმისათვის, რომ ლიმბურმა სისტემა მიიღოს გადაწყვეტილება, წარმოადგენს თუ არა აღნიშნული ინფორმაცია საფრთხეს. Why? რატო?
Because if a bus is coming towards me, I need to run right away. რატომ? იმისათვის, იმიტომ რომ თუ ჩემკენ მოდის ავტობუსი, მე პირდაპირ უნდა გავიქცე. It's not the time to philosophize, analyze about life or whatever, right? ეს არ არის ის დრო, როდესაც ცხოვრებაზე უნდა ვიფიქრო და რაღაც ფილოსოფიაში გადავიჭრა, ხო? In that sense, our survival mechanism is perfect. ამ ნაწილში და ამ თვალსაზრისით ჩვენი თვითგადარჩენის მექანიზმი იდეალურია. Danger, what happens? თუ საფრთხეა, რა ხდება? It gives the power to our brainstem. ასეთ შემთხვევაში ენერგია და ძალა გადადის ჩვენს კიდურებში. We run before we think. ჩვენ გავრბივართ იქამდე, სანამ საერთოდ დავფიქრდებოდეთ. So now let's analyze what is it biologically, from a biologic point of view. ახლა ეს ყველაფერი გავაანალიზოთ ბიოლოგიური თვალსაზრისით. If the limbic system perceives that it is a danger, what part of the body I need the most? იმ შემთხვევაში თუ ლიმბურმა სისტემამ მიღებული ინფორმაციის კლასიფიკაცია მოახდინა როგორც საფრთხე, ჩემი სხეულის რა ნაწილები მჭირდება თავის გადასარჩენად? Is it the brain გონება? or is it the legs? თუ ფეხები? Of course. რა თქმა უნდა ფეხები. The legs, if I think I cannot fight, or anyway, it's the muscles. ფეხები იმ შემთხვევაში თუ ვთვლი რომ მე ამას ვერ შევებრძოლები, ან დავშვათ ხელები თუ ბრძოლას ვაპირებ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში საუბარი არის კუნთებზე, კიდურებზე. So what does the brainstem do? It takes all the blood that is available and sends the blood to the muscles. შედეგად რას აკეთებს ტვინის ღერო? ტვინის ღერო იღებს ჩვენ სისტემაში არსებულ სისხლს და მიაწოდებს ამ სისხლს უკვე კიდურებს. It's wonderful, isn't it? მშვენიერია რა? So what's the problem? პრობლემა რაშია? The problem is that the brain uses 20-25% of the blood. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი გონება ტვინი იყენებს სისხლის ორგანიზმში არსებული სისხლის 20-25%. So if the brainstem sends the blood in the muscles, it takes it from where? ამიტომ, როდესაც ტვინის ღეროს ჭირდება, რომ სისხლი გადააწოდოს კიდურებს, საიდან უნდა წამოიღოს ეს სისხლი? The neocortex become shut down at the bare minimum. ფაქტობრივად, ამ მომენტში ჩვენი ნეოკორტექსი ითიშება და მინიმალურ ფუნქციებს ასრულებს. Okay? So depending on the danger, the shutdown is more or less. საფრთხის ზომიდან გამომდინარე, ტვინის გათიშვა, გონების გათიშვა შეიძლება უფრო ძლიერი ან უფრო სუსტი იყოს. If it is a big danger, I don't succeed to think. თუ დიდი საფრთხის წინაშე ვდგარ, ესეთ შემთხვევაში საერთოდ ვეღარ ვფიქრობ. If it is a small danger, I continue to function, not with all my capabilities, but good. თუ საფრთხე ძალიან დიდი არ არის, ასეთ შემთხვევაში მე ვახერხებ ჩემი ფუნქციონირების გაგრძელება, შეიძლება მთლად ბოლომდე და ესე ვთქვათ 100%-ზე ვერ მუშაობ, მაგრამ So let me give you two examples of the consequence. მოვყვან ორ მაგალითს ამ ყველაფრის შედეგის. You study for an exam that is important for you. მაგალითად, მეცადინეობ და ემზადები გამოცდისთვის, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. But as it is important for you, you have some fears. მაგრამ რადგან შენთვის მნიშვნელოვანია, წუხილები გაქვს, გეშინია. You go in the examination room, what happens? შედიხარ საგამოცდო ოთახში და რა ხდება? Blank. სიცარიელე. You go out from the examination room, what happens? გამოდიხარ საგამოცდო ოთახიდან და მერე რა ხდება? Everything comes back. თითქოს ყველაფერი უკან გიბრუნდება. You experience that? ვინმეს გქონიათ მსგავსი გამოცდილება? Okay. You have an interview for a new job. შეიძლება მეორე მაგალითი გქონდეს ინტერვიუ ახალი სამსახურისთვის. Stress and fear. ისო სტრესი და შიში.
shishi. Okay? What does shishi do? ეს აკეთებს შიში. Okay? So you are in the interview where you need the most your brain, but you lose part of it. ანუ რა გამოდის, რომ შენ შესული ხარ ინტერვიუზე, სადაც შენი გონების მაქსიმალური შესაძლებლობები გჭირდება, მაგრამ უცბად ამის ნაწილს კარგავ. You get out and you think, I should have said this, I should have said that. გამოდიხარ და ფიქრობ, რომ აუ ის უნდა მეთქვა, რაღაც სხვა უნდა მეთქვა. Okay? Okay, so this is the basic we need. ეს არის ჩვენი ძირითადი I need to check the time to make sure that I keep my rhythm. ბევრი ლაპარაკი უყვარს, ამიტომ დროს შემოწმებს. Okay. So the second part is for the second part I have a small story to tell you. მეორე ნაწილისთვის, მეორე ნაწილის წარსადგენად მოგიყვებით პატარა ისტორიას. Okay. So the story takes place in Paris. მოვლენები ვითარდება პარიზში. The person decides to start a diet. და ჩვენმა გმირმა გადაწყვიტა, რომ დაჭდეს დიეტაზე. It can be me. ჩავთვალოთ, რომ მე. Okay, and let's say in the diet, I am not allowed to eat croissant. დავუშვათ, რომ დიეტაში არ არის გათვალისწინებული კრუასანის ჭამა. You know this delicious croissant. იცით ხომ გემრიელესი კრუასანების შესახებ? Okay, so when you take a decision like this, you are full of energy, you go down, you start walking, it is spring in Paris. ზგავს გადაწყვეტილებას, როდესაც იღებ, უცბად გაქვს ენერგიის მოზღოვება, ძალიან ამაყი ხარ, პარიზში ხარ, გაზაფხულია, ცხოვრება გიხარია. There is a slight problem. მაგრამ მოულოდნელად პრობლემა. In Paris, at every corner, you have a what? მაგრამ პარიზში თითოეული ქუჩის კუთხეში ხდება რა? Pastry shop. Right? ბევრი So- საცხოვრი. You are aggressed by a strong smell of. You are aggressed by a strong smell of. და croissant. უცბად მიდიხარ ქუჩაში და შენ თავს გესხმის კრუასანის ძლიერი სურნელი. So if this happens, how do you feel? ეს რო ხდება, თავს როგორ გრძნობ? It's a როგორ question. გრძნობდი? Ambushed. Okay? I am a victim. მე მსხვერპლი ვარ. Okay? So, in fact, I am at the mercy. რეალურად ამ სიტუაციაში მე ვარ მსხვერპლის მდგომარეობაში. So the title of this column is At the Mercy. ამიტომ ამ ნაწილის სათაური იქნება მსხვერპლი მდგომარეობა. Okay? I forgot something on the other. ამ სლაიდზე რაღაც გამოგჩა. I just understood it now. Okay. So when I perceive this as a danger and I am partially lobotomized, როდესაც მე მიღებულ ინფორმაციას ახუქავ როგორც საფრთხეს და შედეგად ტვინი მეტიშება და ფაქტობრივად ნაწილობრივად ლობოტომიზირებული ვარ, we call this state 1.0. ამ მდგომარეობას ჩვენს მეთოდოლოგიაში ვეძახით 1 და 0-ს. Okay. And when it's not a danger and I can use all my potential, we call that state 2.0. ხოლო იმ შემთხვევაში თუ მე არ აღვიქვავ აღნიშნულ ინფორმაციას როგორც საფრთხეს და მე მაქვს შესაძლებლობა სრულად გამოვიყენო ჩემი გონებრივი შესაძლებლობები, ასეთ შემთხვევაში ამას ვეძახით უკვე 2 და 0 მდგომარეობას. So if I come back to that situation in which I committed to not eat croissant and I am struck by a strong smell,
დაუბრუნდეთ მდგომარეობას, სიტუაციას, როდესაც მე სიტყვა დავდე, რომ დიეტაზე ვჭდები და უცბად თავს დამესხა კრუასანის სურნელი. There is a state, I lose my peaceful state. ამ მომენტში მე ნაწილობრივ კარგავ სივშვიდეს საკუთარ თავში. Because of a fear, I start thinking, should I eat it, should I not eat it? What if I eat it, I feel guilty, blah, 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 blah. ამ მომენტში ვიწყებ ფორიაქს და ვფიქრობ ჩემთვის, ჭამო, არ ჭამო, თუ შევჭამ ალბათ თავს დამნაშავედ ვიგრძნობ და მილიონი სხვა აზრი მომდის უცბად თავში, ხო? Who experienced that? ვის ქონია მსგავს გამოცდილება? Yeah. If you have never been on a diet, maybe you decided to stop smoking. თუ დიეტაზე დაჭდომის ცდელობა არ გქონიათ, ასეთ შემთხვევაში იფიქრეთ, სიგარეტისთვის შეიძლება გიცდიათ თავის დანებება. Okay. And you smell a cigarette and how you feel? და ასეთ სიტუაციაში თუ უცბად გრძნობთ სიგარეტის სუნს, თავს როგორ გრძნობთ? Okay. So let me continue. All the feelings, because I don't have time, I cannot put them. So all the feelings and the emotions. ჩამოვწერთ ყველა იმ გრძნობას და ემოციას, რომელიც მოგვდის იმ მომენტში. Yeah. Now I get to the pastry shop. მივედით საცხობში, შევედით. And I buy the croissant. და ვიყიდე კრუასანი. How do I feel? რას გრძნობ? Yes. ბედნიერება, Pleasure, სიამოვნება. happy. And a few seconds later, და რამოდენიმე წამში დანაშაული შეგრძნებას, I hear you სინანულს. have experience. ალბათ ქონიათ მსგავსი გამოცდილება. Okay? You see that all these emotions are connected at the state of being at the mercy. როგორც ხედავთ, ყველა ეს ემოცია დაკავშირებული არის სხვების მდგომარეობაში ყოფნა. Which is, in fact, a state of fear. რაც რეალურად არის შიშის მდგომარეობა. Okay. Now come an important point ახლა მივედით მნიშვნელოვან წერტილად, that Leo helped us understand. რომლის გააზრებაშიც დაგვეხმარა ლეო. I hope that even with a short time, I can convey the concept. იმედია, შეზღუდულ დროშიც მოვახერხებ შინაარსის გადმოცემას. You see, I was born in Egypt and I was told to create your life, you have to be strong. იცით, მე დავიბადე ეგვიპტეში და მე ესე აღმზარდეს და მასწავლეს, რომ იმისათვის, რომ წარმატებული ვიყო ცხოვრებაში, მე უნდა ვიყო ძლიერი. And I have the impression in Georgia და შთაბეჭდილება რჩება, რომ საქართველოც გარკვეულწილად you have to გავს. use your willpower. უნდა გამოიყენო შენი ნებისყოფა. You agree? დახვდებით? Okay, so I enter in the pastry shop. I look at the დავუბრუნდეთ ისევ croissant. იმ მომენტს, როდესაც შევედი საცხობში და შევხედე კრუასანს თვალში გავუყარე. Eyes in the eyes. And I tell the croissant, you will not get me. და კრუასანს ვეუბნები. შენ მე ვერ მიმიღებ. How would you feel? თავს როგორ იგრძნობდი? ძლიერი. Okay? Superior, უფრო მაგარი, strong, ზემდგომი და ძლიერი, in control. კონტროლის მქონე And I am still writing at the mercy. და როგორც ატყობთ, ჯერ კიდევ სხვერპლის მდგომარეობის ქვეშ ვამატებ ამ ყველა. It is at the That's mercy because I am fighting against the croissant. მე სხვერპლის მდგომარეობაში ვარ, იმიტომ რომ ფაქტობრივად კრუასანს ვებრძვი. The croissant does not care. კრუასანს ფეხებზე კიდია. The croissant is like a Zen master. კრუასანი ზენმასტერევითაა. I am at the mercy. მე ვარ მსხვერპლი. Do you agree? დახვდებით? So this was the biggest discovery, which meant that
when I use my willpower, I put myself at the mercy. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი აღმოჩენა ჩემთვის, როდესაც გავიაზრე, რომ მაშინაც კი, როდესაც მე ვიყენებ ჩემს ნებისყოფას რაღაცის მისაღწევად, მე ფაქტობრივად ისევ მსხვერპლის მდგომარეობაში ვარ. I hope you will not hear that I am telling you not use your willpower. იმედია ამის ინტერპრეტაციას ისე არ გააკეთებთ, თითქოს გეუბნებოდეთ, რომ ნებისყოფა არ გამოიყენოთ საერთოდ. It's not what I say. მაგას არ ვამბობ. We shall see later what I say. I'm not saying don't use your willpower. I am saying when we use our willpower, it is an inner fight. ამ საკითხს მოგვიანებით დაუბრუნდებით, კიდევ და ინტერპრეტაციას გავუკეთებთ. უბრალოდ რა ის თქმაც მინდა არის ის, რომ როდესაც ვიყენებთ ჩვენს ნებისყოფას, ასეთ შემთხვევაში ჯერ კიდევ შინაგანი ბრძოლის რეჟიმში ვართ. Okay? So, this state is connected to that state 1.0 state. ეს ორი მდგომარეობა 1 და 0 დაკავშირებულია ერთმანეთთან. If you have question, I don't have time to explain too much, but it's totally connected because my fear lobotomized me a little bit or a lot. სამწუხაროდ ძალიან ბევრი დრო არ გვაქვს დეტალებში რომ ჩავიდეთ, მაგრამ ფაქტობრივად საუბარი არის იმაზე, რომ ჩემი შიში მე ან სრულად მთიშავს, ან დავშვათ ცოტა. So, now, is there someone among you who has been in a diet or stopped smoking and did not experience all these things? თქვენ შორის ვინმე ხომ არ ყოფილა ისეთი, ვისაც უცდია და დაუწყია დიეტა, ან დაუნებებია სიგარეტისთვის თავი, ან რამე მსგავსი მომნეჩვევისთვის და არ უგრძნია ყველა ეს ემოცია, რომელიც ახლა გავიარეთ, თუ შეიძლება ხელი აწვდეთ. Okay. To make the presentation faster, I will give you my example. იმისათვის რომ ცოტა დავაჩქაროთ, პირდაპირ ჩემს მაგალითს მოგიყვებით. I am sure you will connect. დარწმუნებული ვარ, რომ შეძლებთ მასთან დაკავშირებას. You see, in 1982, my wife Claire got sick and was given a few months to live. 1982 წელს ჩემს მეუღლეს კლერს დაუდგინეს სიმსივნე და სულ დაუდგინდა, რომ სულ რამოდენიმე თვე დარჩა საცხოვრებლად. And she did 17 years instead. So. და ამ დიაგნოზის შემდეგ კიდევ 17 წელი იცოცხლა. So we go see this doctor who asked her, "Do you smoke?" And she said yes. მივედით ექიმთან კონსულტაციაზე და ექიმმა კითხა ეწევიო და კი ვეწევიო. He says, "Stop it." უთხრა დაანებე თავი. So I was smoking also. I turned towards her and asked her, "Will you stop?" მეც ვეწეოდი და მივუბრუნდი და ვკითხე რომ დაანებებ თავს? She says, "I have to." მეუბნება რომ უნდა დავანებო, სხვა რა გზა მაქვს. So where is I have to? Here or here? სად არის მე უნდა? პირველ ნაწილში თუ მეორეში? I have to. Willpower. მე უნდა, ნუ გამოვიყენო ჩემი ნებისყოფა. Okay. On my side, I wanted to support her. ჩემი მხრივ მე მინდოდა მისთვის მხარი დამეჭირა. So I told her, if you stop, I stop. და ამიტომ ვუთხარი, თუ შენ დაანებებ, მეც დავანებებ თავს. How do you think I felt? თქვენი აზრით, მე რას გრძნობდი? I felt like giving her a gift. მე გრძნობდი თითქოს მას რაღაცას ჩუქნდი. It was not I have to. მე არ უნდა დამენებებინა თავ. Okay. So we call that state being at source. ამას ვეძახით შემოქმედების წყაროს. Was I afraid? No. მე შინოდა? არა. I was making a gift. მე საჩუქარს ვაკეთებდი. Okay. So I had all my brain. ვიყენებდი სრულად ჩემს გონებას. So I write here fearless. ამიტომ აქ უშიშარს დავწერ. And I will summarize these two states by
two drawings. და ამ ორ მდგომარეობას შევაჯამებ ორი ნახატით. This state is me and myself. ამ მდგომარეობას ჩვენ ახსნით როგორც მე, ჩემკენ, ისე მე საკუთარი თავი. ყველაფერი ჩემკენ არის მომართული. And that's why I feel at the mercy. და ამიტომაც გრძნობ თავს მსხვერპლად. That state is me giving to the outside. მეორე მდგომარეობაში კი პირიქით მე თითქოს გავცემ ჩემგან გადის ენერგია. And when I say giving, I say giving. და როდესაც ვამბობ რომ გავცემ, გულისხმობ იმას რომ გულწრფელად გავცემ. Giving is without expecting a return. გაცემაზე როდესაც საუბრობთ, უკან არ ვერით შედეგს. Because some people say, yes, I am giving, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, კი, გავცემ, but they expect to be praised, to be thanked. მაგრამ სანაცვლოდ ელოდებიან რომ მას დააფასებენ, მადლობას ეტყვიან. In our language, we don't say they are giving. ჩვენს ენაზე ამას არ ვეძახით გაცემას. We say they are investing. ჩვენ ვამბობთ რომ ინვესტირებას აკეთებენ. Okay? When you give your money to solo, do you give it სოლოს როდესაც აძლევთ ფულს, გასცემთ, or do you invest it? ჩუქნით თუ ინვესტიციას აკეთებთ. I am sure they would appreciate if you give it. დარწმუნებული ვარ ძალიან გავხარდებოდეთ თუ უბრალოდ აჩუქებდით. Okay? Okay. I gave you the best years of my life. მე ჩემი ცხოვრების საუკეთესო წლები შემოგწირე. Did I truly give you or I invested and now I want? მართლაც გაჩუქე ეს წლები თუ ინვესტიცია გავაკეთე და ახლა შენგან რაღაცას ველოდები. Okay? So this is giving ამას ვეძახით გაცემას. and it's I want to. და ამ მდგომარეობაში ჩვენ ვამბობთ რომ მე მინდა. Why? Because I want to. რატო? უბრალოდ მინდა. Okay? Here I have to, I should, მე უნდა. I think you get the concept. გონი მეტნაკლებად გასაგებია So შინაში. each moment of our life, we are either in this state of me and myself, ჩვენ ცხოვრების თითოეულ წუთას, თითოეულ მომენტში ჩვენ ვართ ან პირველ მდგომარეობაში, როდესაც ყველაფერი ჩვენკენ არის მომართული, or that state of giving. ან მეორე მდგომარეობაში, როდესაც გაცემის Okay. მდგომარეობაში ვარ. Even this conference. დღესაც ამ კონფერენციაზეც კი. And this is why I seated just before. და ამიტომაც წამოგიჭექით თავიდან ესე. Okay? Is this conference going to be interesting? იქნება ეს შეხვედრა საინტერესო? I don't know. მე We'll ვთქვა. see. ნახოთ. I put myself at the mercy of the conference. მე ამ მომენტში თავს კონფერენციის მსხვერპლად ვაყენებ. You see? It is in everything we do. ეს ყველაფერს ეხება, ყველა ჩვენს ქმედებას ეხება. In everything. It's you ყოვლის meet someone, მომსვლელია. you have expectations. როგორც კი ვინმე ხვდები, მოლოდინები გიჩნდება. Is she going to appreciate me? დამაფასებს, Is she going to see that I am smart? დაინახავს, რომ ჭკვიანი ვარ. Okay? I put myself at the mercy. თავს მსხვერპლის მდგომარეობაში ვაყენებ. Do I want to communicate მინდა რომ მასთან კომუნიკაცია დავამყარო? and not communicate to take something? იმ მიზნით არა რომ რამე წავართვა. You know what მივიღო men მისგან. want to take, right? It was a joke. Okay. Censored. Okay. These are the two states. Okay.
Okay, now the model of the ego. ახლა მესამე კონცეფციაზე გადავდივართ, ეგოს მოდელი. Okay, so I represented who we are by an eye because we have this consciousness of being. ჩვენ წარმოვაჩინეთ ჩვენი არსება, ვინ ვართ ჩვენ როგორც თვალი, იმიტომ რომ ადამიანებს გვაქვს არსებობის აღქმა. Okay. აღქმა იმისა, რომ ვარსებობთ. What do we see about ourselves? რას ვხედავთ საკუთარ თავში? We see how we want to appear to the world. ჩვენ ხედავთ იმას, თუ როგორები გვინდა გამოვჩდეთ სამყაროსთვის, სამყაროს თვალში. As I am a man, I want to appear like Superman. სამის უნდა რომ გამოჩნდეს როგორც სუპერმენი. It's what we call our public self. ამას ვეძახით საჯარო მეს. You are all aware of how you want to appear? ყველას ალბათ გააზრებული გაქვთ, როგორ გინდათ რომ წარმოჩნდეთ საზოგადოებაში. Who is not? ვის არ გაქვთ? Okay. I want to be reliable, caring, intelligent. მე მინდა რომ გამოჩნდეს სანდო, ზრუნველი, ინტელექტუალური. And we all have a secret dream. და ყველა ჩვენგანს გულის სიღრმეში გვაქვს საიდუმლო ოცნება. This superhero we would like to be. სუპერ გმირი, რომელიც გვინდა რომ გავხდეთ. I represent it a little bit like this, but ცუდად ხატავს, მაგრამ ანგელოზია. we call it ideal self. ეს არის იდეალური მე. We all have this fantasy. ყველას გვაქვს ეს გარკვეულდანზე ფანტაზია. If I was a doctor, I would like my patient to get cured just when they enter, even before they enter, when they see me. ექიმი რომ ყოფილიყავი, შეიძლება მინდოდეს რომ ჩემი პაციენტები გამოჯანმრთელდნენ როგორც კი შემოვლენ და შეიძლება როგორც კი დამინახავენ მაშინვე. Okay? And the third part of the ego is called self-concept. და ეგო მოდელის მესამე ნაწილს ვეძახით საკუთარ თავის აღქმას, Which means how I evaluate myself. რომლითაც გამოხატავთ იმას, თუ როგორ ვაფასებ საკუთარ თავს. We have been working with this model of the ego since almost 10 years, უკვე დაახლოებით 10 წელია ამ ეგო მოდელს ვიყენებთ and it's really very useful. და მართლა ძალიან სასარგებლოდ მიგვაჩნია. So let's see how we can use it briefly. მოკლედ მე მოვიხილოთ, როგორ შეგვიძლია მისი გამოყენება პრაქტიკაში. Yeah. When I evaluate myself between who I evaluate I am and who I would love to be, როდესაც მე ვადარებ საკუთარ თავს, იმას თუ რაც ვარ, რაც მგონია რომ ახლა ვარ და როგორი მინდა რომ ვიყო, what do I see? რას ხედავ ამ ორს შორის? Upscrews. Oops, a gap. Yes or no? ხედავთ Yes. თუ არა ამ განსხვავებას და დაშორებას? And same if I compare with my public self. ანალოგიურად, როდესაც თავს ვადარებ ჩემს საჯარო მეს. You are going to say, so what? იტყვით მე რა? So what? Very simple. ძალიან მარტივი. We don't have every day a bus running against us. საბედნიეროდ ყოველდღე არ მოდის ჩვენკენ ავტობუსი რომ დაგვეჯახოს, But feeling not enough is a danger. მაგრამ შეგრძნება იმისა, რომ შეიძლება საკმარისი არ ვიყო, ასევე საფრთხე არის ჩემთვის. Am I on time with my task? დროზე ვაპარებ საქმეს? ვასწრებ დროულად? What is my colleague doing? Is he better than me? ჩემი თანამშრომელი ხო არ მჯობია? Again, I missed this appointment. ისევ იმედგაცრუება. Okay.
So moment by moment, our gap is giving us reasons to be afraid. წუთიდან წუთამდე ეს დაშორება და ეს სუბსკროლი თქვენ გვაძლევს მიზეზებს წუხილისთვის, შიშისთვის. And moment by moment, the gap is feeding this 1.0 that puts me at the mercy. და წუთიდან წუთამდე ეს ჩვენი წუხილი კვებავს ამ 1-დან 0 სისტემას, რომელიც ჩვენ ისევ გვაბრუნებს მსხვერპლის მდგომარეობაში. And since early childhood, this system is triggered. და პატარა ბავშვობიდანვე მუშავდება, ირთვება ეს სისტემა. Even before school, I play. Oh, he plays well. I take him in my team. He's not so good. I don't take him in my team. ბავშვობაშიც კი სკოლამდელ ასაკამდეც, კარგად თამაშობს, მაშინ გუნდში ავიყვან. ის არ თამაშობს კარგად, მაშინ არ მინდა ჩემს გუნდში. I am at school. She's better than me. I am better than her. სკოლაში ვარ, ისევ თავს ვადარებ სხვებს, ის მჯობია, მაგრამ იმას მჯობი ვარ სამაგიეროდ. So we are always scanning მუდმივად უწყვეტლივ if I am მასკანერებ good. გარემოს. Am I better than him? Here there is a danger. საკმარისად კარგი ვარ, სხვაზე He's going to იმაზე უკეთესი humiliate ვარ. me. მე მგონი ის უარს მიტყვის. უარემყოფს ხელს მკრავს. And once we take this habit, it goes everywhere. და როგორც კი ამ ჩვევას შევაჩვევით, ყველაფერში ვრცელდება. You see, when I was sitting down before, so I go to a conference, is it going to be interesting? გახსოვთ თავიდან რომ წამოვჯექი აქ და ვფიქრობდი, მივიდივარ კონფერენციაზე, საინტერესო იქნება. Shall I lose my time? დავკარგო ამაზე დრო. Shall I lose my time? It's a fear. ეს შიში. You follow me? And this is how we lose many moments in which we could be happy. ეს სწორედ ასე კარგავთ უამრავ მომენტს, რომელშიც შეიძლება ბედნიერები ყოფილიყავით. Okay. As we have some time, I can answer some question I prepared. So you don't have to ask me, I will. საკუთარ თავს კითხვები მოუზადე. Okay. I would like to know if some of you have the habit to self-judge yourself. მაინტერესებს ვინმე თქვენგანს ხომ არ აქვთ ჩვევა საკუთარი თავი განსჯის. Self-doubt. საკუთარ თავში ეჭვის შეტანის. Okay. Stress, tension. სტრესი, ნერვიულობა, დაძაბულობა. Some of you are tired when you go home. ზოგიერთი შეიძლება თავს დაღლილად გრძნობდეს, როდესაც სახლში ბრუნდება საღამოს. So let's see where it comes from. ნახოთ საიდან მოდის ეს ყველაფერი. Okay. I go back to the ideal self. დავუბრუნდეთ იდეალური მეს კონცეფციას. The ideal self is this dream we have. Let's say you start running and you see that you are closing the gap. იდეალური მე, როგორც გახსოვთ, არის ეს ფანტაზია, რომელიც გვაქვს და დაუშვათ, რომ მივიბივართ ამ იდეალური მესკან და ვხედავთ, რომ თითქოს უახლოვდებით. What happens? რა ხდება ამ მომენტში? It's not ideal anymore. ეს If ხო აღარ I can არის reach იდეალური. it. ანუ თუ მივაღწია, აღარ ყოფილა იდეალური, ხო? So I raise the bar. ამიტომ წევისევ ზევით ჩემს მოთხოვნილებებს, Okay. ბოლოდინებს. I get one PhD. I am happy 5 minutes, 5 weeks, and then I have to apply for another PhD. მივიღე დოქტორანტურა, 5 წუთი შეიძლება 5 კვირა თავს ბედნიერად აკმაყოფილად გრძნობდე, მაგრამ ამის შემდეგ ახალი მიღწევები მჭირდება, ახალ დოქტორანტურაზე ხო არ დავრეგისტრირდე. I make 1 million. I am happy. What happens? Of course, I raise the bar. მივიღე 1 მილიონი ვიშოვე, ბედნიერი ვარ, ცოტა ხანი, მერე რა ხდება?
მეტი მჭირდება. I think that when I will have 2 or 3, I will be happy finally. იმიტომ რომ 2 და 3-ს როდესაც ვიშოვი, კიდე 5 წუთი ბედნიერი ვიქნები. I get 2, or no, to be happy I need 5. 2 ვიშოვე? არა, ბედნიერებისთვის 5 მჭირდება. There is no end. უსასრულოა ეს ყველაფერი. Okay? The car, the children, the მანქანა, house, ბავშვები, სახლი. what other people see about me, რას აღიქვავენ, როგორ აღმიქვავენ სხვა ადამიანები. and inside I am not fulfilled. და შინაგანად მე არ ვარ I am ბედნიერი. not nourished. I feel that there's something missing in my life. შეგრძნება მაქვს, სიცარიელი შეგრძნება მაქვს და შეგრძნება მაქვს, რომ რაღაცა მაკლია ცხოვრებაში. So, you see, the self, self-judging, it comes from where? It comes from seeing the difference between the ideal self and the gap. საიდან იბადება, საიდან მოდის საკუთარი თავის განსჯა. საკუთარ თავს განსჯით მაშინ, როდესაც ხედავ სხვაობას იდეალურ მესა და ჩემს რეალურ მდგომარეობას შორის. And it creates what? და რას ქმნის ეს შედეგად? Agreed? Yes or no? შიშს, წუხილს, ხო? Okay? Self-doubt. საკუთარ თავში ეჭვი შეტანა. Same. იგივე. Is it the right decision? სწორი გადაწყვეტილებაა? Okay? It creates what? რას ქმნის ეს აზრები? Am I making the right choice? სწორ არჩევას ვაკეთებ ნეტა? Is he or she the right person for me? სწორი ადამიანია ჩემთვის? Am I taking the right job? სწორ სამსახურს ვიღებ ახლა? Okay? Okay? All is about me and myself. ყველაფერი ჩემზეა სისტემაში. So all the method to get rid of self-doubt, self-judgment, self-esteem, none can work. ამიტომაც არის რომ ნებისმიერი მეთოდი რომელიც ცდილობს რომ ჩამოგაშოროთ და მოგაშოროთ ეს წუხილი, საკუთარ თავში ეჭვი შეტანა, საკუთარი თავის განსჯა არ გაამართლებს. Cannot work because we keep raising the bar. ეს ვერ გაამართლებს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის მეტი გვინდა. So we keep always the gap. ამიტომ ყოველთვის გვაქვს ვიტოვებთ ფაქტობრივად ამ განსხვავებას. A few years ago, I started writing a book with a psychology professor. რამოდენიმე წლის წინ დავიწყე წიგნის წერა ერთ-ერთ ფსიქოლოგიის პროფესორთან ერთად. And when we did this, she said, I understand. And I said, you understand what? და როდესაც ამას ვაკეთებდით, მითხრა, გავიგე და მკითხა რა გაიგებთ. It was about one of her colleagues. საქმე ეხებოდა ერთ-ერთ მის თანამშრომელს. You probably don't know, there is no Nobel Prize in psychology. სავარაუდოდ, არ იცით, უმრავლოდ არ არსებობს ნობელის პრემია ფსიქოლოგიის მიმართულებით. But there is a similar prize. მაგრამ არსებობს რაღაცა მსგავსი. You see, as long as we hope to close the gap, we run to close the gap. საქმე იმაშია, რომ როდესაც ჩვენ იმედს ვიტოვებ და იმედი გვაქვს, რომ მივუახლოვდებით ჩვენს იდეალურ მეს, ჩვენ მისკენ ვისწრაფვით, მივრბივართ. And this psychology professor was so brilliant that he got the highest distinction. და ეს ფსიქოლოგიის ესე იგი პროფესორი იყო ისეთი მაგარი თავის საქმეში, რომ მიიღო ეს უმაღლესი დაფასება. He could not raise the bar anymore. მაგრამ მეც ვეღარ ითხოვდა მეტი. What happened to him? რა დაემართა? He fell in a huge depression and no one was able to help him. ძლიერი დეპრესია დაემართა და ვერავინ ეხმარებოდა მას. Okay. So closing the gap, useless to try. ამიტომ ამ დაშორების აღმოფხვრა, ეგ რო თქვა და დაწევა იდეალური მეს, საკმაოდ უაზრო მცდელობაა. So you're going to tell me how to not be in self-judgment, in self-doubt, in stress. So let me speak about stress and then I tell you what we suggest. ხო, ჩდება კითხვა.
კი, მაგრამ იდეალურს თუ ვერ ვაღწევ, მაშინ როგორ უნდა მოვიშორო საკუთარი თავში ეჭვი შეტანა, საკუთარი თავის განსჯა, სტრესი და ორი სიტყვით ვისაუბრებთ სტრესზე. This state depletes energy ეს მდგომარეობა გვაცლის ენერგიას. because it is an inner fight. იმიტომ რომ ჩვენ ჩართულები ვართ მუდმივ გაბმულ შინაგან ბრძოლაში. Is she going to think I am good? იფიქრებს რომ კარგი ვარ? Inner fight. Shall I show how smart I am? ვაჩვენო ხო ხალხს როგორი Inner თქვენი ვარ? fight. ისევ შინაგან ბრძოლას შევდივარ, ხო? So all inner fight depletes energy. ყველანაირი შინაგანი ბრძოლა გვაცლის ენერგიას და გვხლის. You arrive home the weekend. მიდიხარ სახლში და შაბათ-კვირას It's normal that Lovely. you don't have energy. If the whole day you have been depleting energy, ნორმალურია რომ დღის ბოლოს ენერგია აღარ დაგჭირს, იმიტომ რომ მთელი დღე ფაქტობრივად ამ ენერგიის დაცლაში let me გაატარა. come back to the example my wife stopping smoking and დავბრუნდები me მაგალითს. stopping smoking. მაგალითს, როდესაც ვისაუბრეთ რომ ჩემმა მეუღლემ და მე დავანებეთ მოწევას თავი. For her, it was a daily fight. Every day was painful. მისთვის ეს იყო ყოველდღიური ბრძოლა. ყოველი დღე ძალიან ძიმედ მიმდინარეობდა. This is where we lose our energy. ეს არის სწორედ ეს მდგომარეობა, როდესაც ჩვენ კარგავთ ჩვენს ენერგიას. I was so happy to do this gift for her. მეორე მხრივ მე ძალიან ბედნიერი ვიყავი, როდესაც ამ საჩუქარს მას ვუკეთებდი. How was it for me? ჩემთვის როგორი გამოცდილება იყო თქვენი? Just amazing. ძალიან მაგარი იყო. Because when we have no fear, in fact, we have access to all who we are. იმიტომ რომ როდესაც შიში არ გვაქვს და შიში არ გამოძრავებს, ჩვენ წვდომა გვაქვს ჩვენს სრულ პოტენციალზე. And we are full of energy. და ჩვენ სავსე ვართ ენერგიით. We need less sleep. We are calm inside. თავს მშვიდად გრძნობთ, ნაკლები And ძილით we are in joy. და თანაც ხალისიანად ვატარებთ დროს. Here there is no joy. Here there is joy. მეორე მდგომარეობაში არის ხალისის შეგრძნება. Here there პირველში is არის. satisfaction. პირველ მდგომარეობაში არის კმაყოფილება. I made 1 million. I am satisfied. მილიონი ვიშოვე? კმაყოფილი ვარ. It's not joy. ეს არ არის ხალისი, ხო? It's different. განსხვავებული შეგრძნება. Okay? You walk in the mountain. თებში მისეირნობ, You don't know why. The არის joy რატომ rises. დედარისთვის. მაგრამ მოულოდნელა ჩვენს გრძნობ ხალის. Yeah. So you see, it's a real shortcut because it's interesting to know why, where it comes from, and so on. But we cannot do 5 days in 2 hours. როგორც ხედავთ, ეს არის ძალიან ისეთი მოკლე ვერსია სემინარის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა საინტერესოა ჩავიდეთ დეტალებში, განვიხილოთ როგორ, რატომ და რის გამო, თუმცა 5 დღიან სემინარს ერთ საათში ვერ ჩავტევთ. My goal is to help you see that even without doing the 5 days, you can have specific tools. ჩემი მიზანი ამ კონფერენციაზე არის ის, რომ დაგანახოთ, რომ 5 დღიანი სემინარის გავლის გარეშეც კი შეგიძლიათ ყოველდღიურ ცხოვრებაში გქონდეთ გარკვეული მექანიზმები, რომლებსაც And the გამოიყენებთ. tool I want to give you today is the arrow. და მექანიზმი, რომელიც მინდა რომ დღეს გაგიზიაროთ თქვენ, არის ის არის. Is the arrow like this or is the arrow like that? ის არის ჩემკენ მოემართება თუ ჩემგან. And if you are a normal human being, when you ask yourself, you will see that the arrow is like this. და თუ ნორმალური საშუალო ადამიანი ხარ, კითხვას რო დავუსვა საკუთარ თავს, აღმოაჩენ რომ ის არის შენკენ არის მომართული როგორც წესი. And you can decide to reverse it. და ამ მომენტში შენ შეგიძლია მიიღო გადაწყვეტილება და ამოატრიალო მისი მიმართულება შეცვალო. And in a few moments, I will suggest a practice to experience it. რამოდენიმე წუთში შემოგთავაზებ ცავარჯიშოსაც Yeah. რომ განიცადოთ. But when we will do the practice, we will cut the live because now we are live on Facebook. ახლა მოგხსენებათ live-ში ვართ Facebook-ზე, მაგრამ როდესაც ცავარჯიშოს გავაკეთებთ, გავდიშოთ კამერებს. Okay.
So once you have this tool, I am convinced that you will see yourself wanting to take, because this is taking. როდესაც თქვენ ჩაურმავდებით ამ მექანიზმს და დააკვირდებით, აღმოაჩენთ, რომ ძალიან ხშირად დღის განმავლობაში გინდათ რომ რაღაცა მიიღოთ სხვა ადამიანისგან. And no one likes to be taken something. და არავის არ უნდა რომ რამე წაართვათ. Let's say you want to buy a vacuum cleaner. დაუშვათ, გინდათ მტვერსასრუტის შეძენა. You enter in the store and the salesman wants absolutely to sell you the vacuum cleaner. შედიხართ მაღაზიაში და გამყიდოს ძალიან უნდა რომ მოვყიდოთ ეს მტვერსასრუტი. Do you want to buy it? გინდათ რომ იყიდოთ? No one likes to be taken something. არავის არ მოსწონს, როდესაც მას რამეს ართმევენ. Okay? So the tool we are proposing you to experiment, and I will put my email because I love to hear the experiences. სავარჯიშო, რომელსაც შემოგთავაზებთ, ახლა მოგიყვებით ცოტა ხანში, იქამდე ჩემს მეილსაც დავწერ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს, როდესაც წერენ შედეგებს თუ გააკეთებთ და მომწონს ძალიან გამიხარდება. It is to change the direction of the arrow. ეცადეთ ამოატრიალოთ ეს ის არის, შევცვალოთ მას მიმართულება. Let's take again the example of the vacuum cleaner. Let's say I am a vacuum cleaner salesman. დავუბრუნდეთ ამ მტვერსასრუტის მაგალითს, დავუშვათ რომ მე ვარ მტვერსასრუტის გამყიდველი ამ შემთხვევაში. Instead of saying you have to buy it, იმის ნაცვლად რომ ვეცე ჩემს მომხმარებელს და ვუთხრა რომ უნდა იყიდოს მტვერსასრუტი, I can explore with her what is her true need. მე შემიძლია მასთან განვიხილო და გავიგო, რა სჭირდება კი ადამიანს. I am giving to her and I have no I let go of my expectation to take the order. ნიშნავანი არის, რომ ამ მომენტში მე გავუშვა ჩემი შედეგზე მიჯაჭვულობა და დავუშვა და არ მქონდეს მოთხოვნილება, რომ მან აუცილებლად შეიძინოს ეს მტვერსასრუტი. დავუშვა რომ არ იყიდეს რა. I gave you this example with the vacuum cleaner, but I am sure each one of you will see yourself taking, and probably in the beginning you will not find a way to reverse the arrow. მტვერსასრუტის მაგალითი გაგიზიარეთ, თუმცა დარწმუნებული ვარ ყველა თქვენგანი რომ დაფიქრდეთ, თქვენზე მოიფიქრებ რაღაც მაგალითებს, თავიდან შეიძლება გაგიჭირდეთ ამ ისრის ამოტრიალება. What I can really promise you is I don't know one circumstance in which you cannot turn the arrow. It's impossible. There is always a possibility. ერთადერთი ამ მომენტში რაც შემიძლია რომ გაგიზიაროთ არის ის რომ ყველა სიტუაციაში შეგიძლიათ შეაბრუნოთ ამ ისრის მიმართულება. არ არსებობს მდგომარეობა, როდესაც ამის შესაძლებლობა არ გაქვთ. A question before we stop the live. კითხვები, სანამ შევწყვეტ live-ს? I think it's clear. Yeah. For those who are on the live, we have a one-day seminar on Wednesday. ასევე მინდა გაგიზიაროთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 4 შაბათს გვექნება ერთდღიანი live seminary. Write to us on Facebook. მოგწერეთ Facebook-ზე. Leo Institute. გვიპოვეთ ლეო ინსტიტუტი ქვია. If you are interested. თუ გაინტერესებთ, მოგაწვით ამადებით. So, is there someone who has a question before we close the presentation and we go to the practice? შემთხვევაში გადავალთ უშუალოდ სავარჯიშოზე. Complete? You liked it? Interesting? Yes or no? Yes. Okay. So, thank you very much. Thank you also to the people who are on the live. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის, ასევე ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩვენ live-ში გვიყურებს. Yeah. And it is just that it's not possible to do the exercise on the live, so that's why we არ შეგვიძლია ამ სავარჯიშოს live-ში გაკეთება, ამიტომ გვიწევს დამშვიდობება. And if you experiment, please
put your comments on Leo Institute because we would like to improve this presentation. თუ გამოცდით რამეს, გთხოვთ დაწეროთ, გაგვიზიაროთ თქვენი კომენტარები Facebook-ზე, იმიტომ რომ ჩვენი მიზანია გავაუმჯობესოთ ეს ჩვენი პრეზენტაცია, გავითვალისწინოთ. Because we are aware that many people will never come to a seminar and it is absolutely okay. ვიაზრებთ იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არასდროს მოვა სემინარზე. It's not a reason for us to not share some tools and we want them to be useful. მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ეს მექანიზმები ყველას გამოადგეს და გვინდა რომ გაგიზიაროთ თქვენც. მადლობა, ნახევარს.